თემურ ხუციშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო თემურ, გამარჯობა. რა გამაცინებს აღარ მაჩე. შეგვაშინეთ ბატონო თემურ, როგორ ძანდება? არა, ვერ მოვზომე, კაი ნახტომი მინდოდა, მაგრამ მეც და თავიდან აი დავეცი და არა უშ არ ნერვიულობთ. ერთდროულად ქვეშა ვართ. დიახ. ხო არ ნერვიულობთ ბატონო თემურ. რო გითხრათ ვასოზე მეტად ნამდვილად არა. ძალიან კარგი. ზე მინდა მოგესალმოთ, მეც ჩემო გარკვე აქ ჰობი გიწერია ძალიან საინტერესო. მინდა საზოგადოებასაც უთხრა ხა ხმამაღლა, ხო? ჰობი არის ჩიჩმაგურეობა და ფუჟოლი. ანუ ეს ჩიჩმაგურეობა კი გავიგეთ. ეს ჩიჩმაგურეობა რა, ჩიჩმობას და ციგურეობას შორის არის რამე? სადღაც ახლო გვერდი-გვერდად. ხო, ძალიან საინტერესო. და საქმიანობა გაქვს ძალიან კარგი, ხალხის ხალისიან ხასიათზე მოყვანა. ეს ჩვენ თანამშრომელია და არ ვიცნობ, ეს არ შეიძლება თურმე. ძალიან საინტერესო ადამიანი ძანდებით ზოგადად. ჩიჩმაგურეობას და ფოჟოლს აგიხსნით. დიახ. ადამიანი ახლა ნათქვამი არის უსაქმურ კაცთან დაკავშირებით, რომ ჯდომა, უსაქმრა ჯდომასო, საქმის კეთება ჯობია ცუდათო, ხო? აი, ცუდათ რო აკეთებს და ოდნავ კარგად რო გამოუდის, ხო? ეგ არის რომელი ეგ ჩიჩი? ამას ქვია ჩიჩმაგურეობა რა, აი, თლად კაი საქმეც. ბოლომდე კაი გემრიელი საქმეც რო არ გამოსდის, მაგრამ აი, ფოჟოლი ის არის უკვე როგორი მომენტი, იცით რომ აი მისდგა საქმეს, ნებისმიერი საქმე, კეიფი იყოს და გინდა შრომა, ხო? აი მისდგა და გულიანად რომ მისდევს და დინჯად და მოიგდებს მხარზე ყანც რა ქვია საქმეს. საქმე და ფოჟოლი. წანცი იყოს. კი ბატონო. ანუ პროდუქტიულ საქმეს აკეთებს კაცი. დავიმახსოვროთ. ხო. ახლა კი დავიწყოთ თამაში. თუ ნებას ვიდრე დავიწყოთ. დიახ, გისმენთ. იუმორია აქ ახლა და ზოგი თქვენ გეხებათ, ზოგი თქვენს მეგობრებს ეხებათ. რაღაც ისეთი და თუ იმოქმედა, ხო კარგი. თუ არ იმოქმედა, ხო კარგი. არა, მე სხვა უნდა მეთქვა მგონი. ხო კარგი. მაგრამ ანუ ერთი სიტყვით არ გეწყინოთ ახლა იქ თქვენ ციხნებით, ნახსენებით თქვენს და თუ გამოვიდა, თავი არ შეიკავოთ სიცილისგან თავარი ეგაა. რა თქმა უნდა. ერთი მაქსიმალურად შეეცადეთ გაგვაცნო. გაიხსენეთ ყველამ ვასო. ხაკაძე, მისი როლები. მისი როლები. და სხვაებიც კიდე, სხვაებიც. 1 2 3 დავიწყოთ. ვასკა, ვასიკო, ვაშკას, თათიას მოსატაცებლად გზას ნუ მოუჭრი. მოფერების დროს ტუჩების ნაცვლად ხელში დაჭერვის კრიფკას მოუჭი. ზაურ ბიჭიკაშვილს. ხოვლელ კაცს ზაურ პასუხი მომეც, დაგთხო არ დამცე მეხი იმ საათში. ნიკოლოზ გაგეცინა გაგეღიმა. გაგეცინა ცოტა ხმამაღალი იყო, გაგეღიმა. ჟიმნი 50 ლარი მოიგეთ, გილოცავთ. შენ მოიგეთ 50 ლარი. ესე უცებ. გამბი. ასე თვალსა და ხელშუა უცებ 40. მე ასე უცებ 15 წამში ჯერ 50 ლარი არ დამიხარჯო. არა, თუ თქვენ ეჭვი եպარებათ, გამეორებათ სოფლის დედა. არა ბატონო, არა რა თქმა უნდა. გისმენთ. გავაგზავნოთ, ხო? ხო, ახლა ის გახსოვთ, რომ ზაურზე იყო, ხო? როგორ არ მაგრამ დავამთავრებ. ანუ 100 ლარზე ვთამაშობთ. 1 2 და 3. ჟიმნი ხალს როცა ებლატავება, რატომ ეჭიმება ფეხი? რადგან გვარი აქვს მას არაბიძე, ზოგხას გონია რომ არაბია. მიჩვიში ვერ ჩავს რა. რომ არაბია, არა ის გადაცილო. რომ არაბია. ანუ აქ წარმოშობაზე შენ რომ არაბია კი არა, რომ არაბია, ასე თქვა ადამიანი. აა რომ არაბია უკერა, რომ არაბია. ორივენაერად ვიღე. ო. კაი, რიგარეში არაბზე იყო ლაპარაკი აქ. რიგარეში იყო ამას დამთავრებ ნაწყენი არ დამჩესაგერგაცია. ბევრმა კი იცის რომ ქართველია, ანუ იქ არაბია ნაგულისხმები და არაბია არ არის. აი მერე ცოტა ტემპში დაიგითხე, ცოტა მოვხდი კაც ნერვიულობ. ანუ ვაგრძელებთ. ჯობია შევინახოთ ეს ხუმრობები. ეს ხუმრობები ჯობია შევინახოთ. არა, უკვე მეტი რაღაც უნდა გაიცნო არაბიაო და. არა, ეს ბევრმა კი იცის, არა, რიგარეში ვკითხულობ და იმას ამბობს. ბევრმა კი იცის. დავუმთავრებ ამის გარეშე. ანუ თქვენ გსურთ რომ დაამთავროთ. ხო. მოდი ეს დროში გავაკეთოთ. არა, მაშინ დიდი იუმორი აღარ დევს და მაშინ კარგი დავამთავროთ ისე. დავამთავროთ ისე. ისე დავამთავროთ, ხო?
ბევრმა კი იცის, რომ ქართველია და ქალთა ვნების წამლის აბია. აი, ხედავ? თავიდან კი გამისკდა გული, ზოგიერთებს მაგრამ რაღაცები როგორია, თორე წამლის აბია. მე აღარ მოვჭი. ნიკოლოზ დაწყარდით. თქვენ 100 ლარი გაქვთ. გილოცავთ, მაგძელებთ. არ გეშინიათ რომ დაკარგავთ 100 ლარს. დარდია. დარდი. 1 2 და ამათ რო არ გამლახეს, ეგა მთავარი. ეგ არის მთავარი. 1 2 3 წავიდა. მიშას პროდიუსერს რომა ბლატავებთ მხედრიონელად, გეით, ქალად და ძველ ბიჭად მიშას. იუმორისთვის, მსახიობურად, თმას მეც გავიშლი, მეც არ ავიშავს. ჯიჯიკია მივიდა ექიმთან, ასე ამობერილი ქუდი და რა გჭირსო რა არის? რა ვიციო, რაც ხა გამომივიდაო თავზე ავქავა და მოიხადა ქუდი და ბაყაყიზის. აუ, ეგრა მოქსულია შეობოდური. ბაყაყმა უპასუხა, რა ვიცი, ჯიჯიკია გამომივიდა, აგერ საჯდობზეო. თვითმფრინავიდან პარაშუტის გადმოხტომა ხდება და ყველა ჩახდა ერთი გაჩერდა და წამოდიოდა. რა, ვერ წამოვალ, ვერ არ შემელია. რატო? გაციებული არ შემელია. რა გაციებული დაეძიღე და წიხლი დრაღ და გადმოაგდეს ამ ჭიდაობაში. ბიჭო, რა მაგარი ძლიერი იყო, შობეძაღლი ძლივს არ გადავაგდეთო? აბა, ძალიან გაგვიძალიან და. ერთი წუთი რა. აის მეცადე განიშნებდი. ის ფინალი არ უნდა მომეყოლა ის რიგარეშე იმაზეც გაეცინა. მე ვამბობდი. კი. მე სამწუხაროდ მაგითხრათ თქვენ დაკარგეთ ის 100 ლარი, მაგრამ ძალიან გაამხიარულეთ ნიკოლოზი. ძალიან და ჩვენც ხო გაგვამხიარულეთ. ეს ბოლოს თუ არა თავიდან ცოტა შეგეშინდა, ნამდვილად. ცოტა შეგეშინდა. გამისკდა გული. რამეს ხომ არ დაამატებდით? თავიდან ძალიან კარგად დაიწყო. ნამდვილად. მართლა. და კიდევ უფრო უკეთეს განვითარებას ველოდი. კი, მაგრამ აღარ გული არ დაგწყდეთ, შანსი კიდევ გაქვთ. კი ბატონო, მე რა მინდა ბატონო თემო რო გითხრა, მე ყოველთვის ანეკდოტებზე ბოდიში მინდა მოვხადო ყველას, საერთოდ თუ კი ჩემთვის ძალიან ახალი არ არის. ცოტა რაც შეეხება იმ თქვენ ლექსად და პაროდიულ ძალიან მომეწონა. კი, ხო? და მე ხათრით გაგეცილი აგერ. რა ვქნა ბატონო, რაც შემეძლო ვიცინე და როცა გადავედით უკვე იმსეთ რაღაცებზე რომელ რომელიც რატომ უნდა გაიცირო, როცა არ გეცილი მართალი. გენაცვალე. დიდი მადლობა. აი ხარ მე მე ვისურვებდი რომ ბატონო